მანქანა კარგ მდგომარეობაშია და ტექნიკურ ინსპექტირებას უპრობლემოდ გაივლის. მანქანამ ტექდათვალიერება ვერ გაიარა კატალიზატორის გამო. დარეკე ნომერზე 43-ზე სხვა ავტოლოცავზე ერთ GPN ოფისში და ჩაეწერე კატალიზატორის დასაყენებლად. გამარჯობა, Toyota Prius-ისთვის კატალიზატორი რა ღირს? 250 ლარი მონტაჟის ჩათვლით JPN ბრენდის იაპონური კატალიზატორი. მადლობა. გამარჯობა, მე მინდა ჩემი მანქანის კატალიზატორის შეცვლა. დიახ, ჩვენ შეგვიძლია JPN-ის კატალიზატორის დაყენება. კარგი, მაშინ ჩამწერეთ. აქ JPN-ის კატალიზატორებს აყენებთ? ეს არის JPN-ის ფირმის Toyota Prius-ის კატალიზატორი. ძალიან კმაყოფილი ვარ. ყველას გირჩევთ ცოტნე დადიანის 13 ნომერში. სად დააყენე კატალიზატორი? ცოტნე დადიანის 13 ნომერში. ასე. სად დააყენე კატალიზატორი? ნახალოვკაში, ცოტნე დადიანის 13 ნომერში, სავაჭრო ცენტრ ქარვასლასთან.